მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ გიორგი გადელია და დღეს მინდა გასწავლოთ სიმღერა ბელა ჩაოს fingerstyle ვერსია. კარგით, მოდი დავიწყოთ. ახლა პირველი აკორდი არის ლა მინორი, ზოგადად ლა მინორშია ეს სიმღერა. მოდით მეხუთე ლაჩი, საჩვენებელი თითი დავიღოთ ბარე. ეს სამ სიმიანი, პირველი, მეორე, მესამე სიმი. შემდეგ მეშვიდე ლაჩი, მეოთხე სიმი. ესე. ეს არის იგივე ლა მინორი, იგივეა ეს აკორდია. თოთოთ ესე აღებული. ან ესეც იღებს ხოლმე. ბევრი, ანუ ესეც ჩაოლებული აქვს სიმიანი ბარია, უანდე ეს უკვე. ეს არის მეოთხე სიმის ბარე. მეოთხე სიმი არის ბანში. დავიწყოთ. მეოთხე სიმი არის იდეაში ბანში, იგივე ლა არის ეს, იგივე ნოტია. იგივე ეს ნოტია. მაგრამ რო არისო ძალიან მშრალი და რო მიყვებოდეს ფონად ბანები, რო მიყვებოდეს ფონად მელოდიას, მოდით გამოვკრათ მეხუთე, მეოთხე მონაცვლეობით. ესეთი ესეთი რაღაცა გავაკეთე. და მე შემდგომ ესე უნდა ჩამოყვეთ მეორე, მესამე და პირველი. შემდეგ პირველ სიმზე ამიდის მელოდია, მე7-ში პირველი, მე8-ში პირველი, მე5-ში პირველი. ანუ და შემდგომ მე5 სიმი ღია და მე12 ლაჩი პირველი სიმი ღია ბანში, მე5 სიმი. აი როგორ ვირას ვიძახდი წეღან, აი ეს ჩემი ბანი როგორ მიყვებოდა ფონად. შემდგომ ვიწყებთ აქეთ, გამოდივართ აქეთ პოზიციაზე. მეორე სიმი, მესამე ლაჩი და პირველი ღია. და რე მინორზე ვიჯდებით, პირველ ლაჩში, პირველ სიმზე, მეორეში მესამე, მესამეში მეორე. ანუ აქიდან იმას ვთქვათ. ხელის მოძრაობა, აი, მოდით განახეთ ბარემ ხელის მოძრაობას, იმიტომ რომ ერთ და იგივე მეორდება შემდგომ. ბანი ჩაკვრა, ბანი ჩაკვრა. ესე იგი შენ თან მელოთან რიტმული სექცია მიდის და თან მელოდია მიყვება. დაჭერილი პირველ ლაჩში პირველი სიმი აღშებული. და მეორე სიმი მესამე ლაჩში. მეხუთე და უკვე ლა მინორზე გადავდივართ. მე პირველ ლაჩში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე. და მეხუთე და პირველს უკრავთ პირველ რიგში ჯერ გამოკვეთილად, ანუ გამოყოფილად ლა მინორის დაკვრის დროს. და მე ჩაკვრა. ესე იგი მე ღია პირველი სიმი, ღია პირველი, მეორე სიმი, მესამე ლაჩი პირველი სიმი, მეორე სიმი პირველ ლაჩში, ესე იგი. ესე იგი. გადავდივართ უკვე მი მაჟორზე. პირველ ლაჩში მესამე სიმი, მეორეში მეოთხე და მეხუთე. მეექვსე და მეორე, მეექვსე სიმიც ღია და მეორე სიმიც ღია. თალკე უნდა გამოყოთ. და შემდეგ პირველი სიმი ღია. მოწავოთ. ესე იგი. ტ
და არის აქ ესეთი პატარა სლა ბარე უნდა ჩავტეხოთ პირველში პირველ მეორე და მესამე სიმზე ანუ მესამე მეექვსე მეორე ღია ღია პირველი შემდეგ ორ სიმს უკრავთ მეორე და მესამეს მე აუშვებთ და ღია მეორე და ანუ ჩაულებრივი მი მაჟორი ხდება მე და მეორე და მესამე ღია ანუ გამოდის ესე კარგით ნუ ამას კიდევ აქვს ბევრი ვერსია არსებობს ამის ნუ ეხა მე აქედან დავიწყებ მაგრამ ეს შეგვიძლია დავიწყოთ აქედანაც დაწყების ამბავი მაგასაც გაჩვენებთ ესე იგი აქ შეგვიძლია დავუკრათ ესეთი რაღაცა უყურეთ ხა მარტივი მეხუთე მეოთხე ანუ მეხუთე მეოთხე ღია მესე მეორე დაჭერილი მეორე პირველადში ოღონდ და მესამე სიმს გამოკრავთ როგორც გვაქვს ლა მინორის პოზიცია აღებული ისე ისევ აშვებული და დაჭერილი მეორე სიმზე. ესე იგი. აშვიდი. შემოდის შემდეგ. ეს არის მეორე ლაჩი მეორე სიმი და მეოთხე სიმი. შვიდი და უკრავთ მეხუთე მესამე მეორე პირველი შემდეგ ნუ შემდეგ მოდის იგივე გასწო გასაც უკრავდით მანამდე უკრავდით მაგრამ მე პროვაი კიდან მომწონს კარგი, ნუ ეს არის მარტივი ვერსია, მაგრამ ვისაც fingerstyle-ები უყვარს, მათთვის ძალიან კარგია, გამოადგება სავარჯიშოდ. Ну, დრო და დრო უფრო შემოგთავაზებთ, უფრო გავართულებთ, კლასიკურ ნაწარმოებსაც დავდებთ. მთავარია თქვენი აქტიურობა და ბევრი საინტერესო რამ დაიდება. მომავალში შეხვდებით.